გადმოხვიდეთ და აქ იცხოვროთ ძირფასო მაყურებელო. ჩვენი ბარგით. კლუბები ვინ უნდა გახსნას? ჩვენ. და თავიანთი ინტიმური სცენები ღამით აქვს ამ ადამიანებს. მე ნახავდი საქვეყნოს როგორი ხება სონია ნიკოლაძე. ნუ შენ გაკლია და გაკლია. ძალიან ღიაა და ეხლა ძალით პასუხობ ყველაფერს. ეს არის სტატო. ჩვენ ვიკენდისგან გინდათ მაქსიმალური განწყობა და სიამოვნება მიიღოთ, მაშინ M გრუპის სპეციალური შემოთავაზება აუცილებლად და გაინტერესებთ. აი ესეთი ვარ მე სინამდვილეში თორმე.